Diplomatiuri instituti აგრძელებს მუშაობას საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების პროფესიული განვითარებისა და კვალიფიკაციის ამაღლების კუთხით. ჩვენი მიზანია, როგორც სამინისტროში, ისე საზღვარგარეთ დიპლომატიურ მისიებში მომუშავე დიპლომატებს მუდმივად შევთავაზოთ საჭიროებებზე და ახალ გამოწვევებზე მორგებული აქტივობები. ღია კონკურსის წესი დანიშნული ყველა ახალბედა დიპლომატისთვის დაინერგა სავარდებულო პროგრამა, რომელიც მათ კარიერის დასაწყისშივე შეუწყობს ხელს აუცილებელი ცოდნისა და უნარების შეძენაში. ახალი პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა არის ის, რომ მასში ჩართული ლექტორები, მოწვეული სტუმრები არიან მდიდარი გამოცდილების მქონე დიპლომატები, რომლებიც საკუთარ ცოდნას და პრაქტიკულ ჩვევებს უზიარებენ ახალგაზრდა კოლეგებს. ახლახან საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალგალიანმა პროგრამის პირველ კურს დამთავრებულებს სასწავლო კურსის წარმატებით დასრულებასთან დაკავშირებით სპეციალური სერტიფიკატები გადასცა. მინდა მოგილოცოთ, წარმატებები გისურვოთ და მინდა რომ ის კარგი ტრადიციები, რომელიც სამინისტროში იყო და არის, მომავალშიც გაგრძელდეს ისე, როგორც შეეფერება ჩვენს დიპლომატიურ სამსახურს. საჯარო სექტორში უფრო და უფრო მძაფრად ჩანს ანალიტიკის წარმოების და მასზე დაყრდნობით გადაწყვეტილებების მიღების საჭიროება. იმისთვის, რომ სწრაფად ცვალებად გარემოში შექმნილ გამოწვევებს გავუმკლავდეთ. ჩვენ იდეა, რომ შეგვექმნა ანალიტიკური სტატიების კრებული, სწორედ ამ საჭიროების გააზრებიდან გამომდინარეობს. საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს უნიკალური რესურსი ამ თვალსაზრისით და ჩვენ, დიპლომატიური ინსტიტუტი, ვთვლით, რომ ეს თვალსაჩინო უნდა გახდეს და მისი გამოყენება უნდა იყოს შესაძლებელი. ამასთან ერთად მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ დიპლომატებს საშუალება უნდა ჰქონდეთ შექმნან ანალიტიკური პროდუქტი და გააზიარონ ის, როგორც სისტემის შიგნით, ასევე სისტემის გარეთ. იმიტომ რომ ამის საჭიროება ნამდვილად დგას. პუბლიკაციის პირველ გამოცემაში, რომელიც უკვე შემოგთავაზეთ, სტატიები ახალგაზრდა დიპლომატების ავტორობითაა შექმნილი. ეს არის დამწყები დიპლომატები, რომლებმაც ჩვენი სავალდებულო პროგრამა წარმატებით გაიარეს. სასწავლო პროგრამა გამორჩეულია. იგი აძლევს ახალგაზრდა დიპლომატებს, მათ შორის დებიუტანტებს, იმის შესაძლებლობას, რომ წარმოადგინონ საკუთარი შეხედულებები არსებული გამოწვევების წინაშე საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. როგორც პროგრამის ერთ-ერთი მონაწილე, შესაძლებლობა მომეცა გავცნობოდი ქართველი პრაქტიკოსი დიპლომატების გამოცდილებას. კურსის ფარგლებში მოგვესა შესაძლებლობა შეგვესწავლა საერთაშორისო ურთიერთობებში არსებული წამყვანი თეორიულ მეთოდოლოგიური ასპექტები. რაც შეეხება ანალიტიკური სტატიების კრებულს, როგორც ერთ-ერთი ავტორი, მე მომეცა შესაძლებლობა ჩემი შეხედულებები გამეზიარებინა საგარეო საქმეთა სამინისტროს ყველა თანამშრომლისთვის. ვფიქრობ, რომ ეს ინიციატივა ძალიან კარგია, რადგან მასში არის ის შესაძლებლობა, რომ შეიგრძნობოდეს როგორც დიპლომატის ხელწერა, ის პრაქტიკული უნარჩვევები, რომელიც ძალიან კარგად ერწყმის აკადემიური კვლევის პრინციპებს და მის ურყევ კანონებს. დიპლომატიური კორპუსის მუდმივი განვითარება ჩვენი ინსტიტუტის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. მინდა წარმატებები უსურვო ინსტიტუტს და პროგრამის მონაწილეებს, დამწყებ დიპლომატებს მომავალ საქმიანობაში.